თბილისის წიგნის 24 საერთაშორისო ფესტივალი 22 სექტემბერს იხსნება. მზადდება ექსპო ჯორჯია საგამოფენო სივრცეში უკვე დაიწყო. ფესტივალზე 40-მდე გამომცემლობა იქნება წარმოდგენილი. მკითხველი ავტორებთან შეხვედრებსაც შეძლებს. წიგნების შეძენა სამ განსხვავებულ ფორმატში იქნება შესაძლებელი. Კითხვალი ნაცნობ და უცნობ გმირებს ფიზიკური დისტანციის დაცვით შეხვდება. ექსპო ჯორჯია წიგნის 22 საერთაშორისო ფესტივალისთვის ემზადება. საგამოფენო ცენტრი 40-მდე გამომცემლობას დაეთმობა. პოსტპანდემიურ ეპოქაში მკითხველებს შორის დისტანციასთან ერთად ფესტივალის ხანგრძლივობაც გაიზრდება და 4-ის ნაცვლად 6 დღეს გაგრძელდება. სტუმარი შეძლებს 3 სხვადასხვა სახით წიგნის შეძენას. პირველი ეს გახლავთ უშუალოდ საგამოცემლო სივრცეში წიგნის შეძენა უშუალოდ გამოცემლებთან. მეორე ის იქნება პავილიონის მიმდებარე ტერიტორიაზე წიგნის შეძენა სხვადასხვა გამომცემლობების ოპერატორებთან. მესამე ეს გახლავთ ონლაინ შეძენა, თავარი სცენა მოეწყობა მ-11 პავილიონის მიმდებარე დღია სივრცეში. განსაკუთრებული მოლოდინით და სიახლეებით ხვდებიან 22 ფესტივალს გამომცემლები. ფესტივალზე ძველი და ახალი გამოცემები იქნება წარმოდგენილი. გაზაფხულზე შემდგარი ორდღიანი ვირტუალური გამოფენის შემდეგ ეს მკითხველთან შეხვედრის პირველი შესაძლებლობაა. ლიტერატურული პაემანი სამ განსხვავებულ ფორმატში წარიმართება. ტრადიციისამებრ ორგანიზაციები მკითხველებს სპეციალურ საფესტივალო ფასდაკლებასაც შესთავაზებენ. ფესტივალის დაფუძნების დღიდან მონაწილეობთ ფესტივალში და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფესტივალი. მნიშვნელოვანია ის, რომ პანდემიის მიუხედავად ხერხდება წელსაც ამ ფესტივალის ჩატარება და ჩვენ, რა თქმა უნდა, კვლავაც ტრადიციულად ბევრი სიახლით შევხვდებით ფესტივალს. სტამბაში არაერთი ახალი გამოცემა გვაქვს გააგზავნილი და ამჟამად იბეჭდება ეს წიგნები, ამიტომ ბევრი სიახლე უკვე ფესტივალის პერიოდში გვაქვს, თუმცა არის წიგნები, რომელიც უკვე გამოცემულია და ელოდება ფესტივალს წარდგენისთვის. ჩვენ პატარა გამომცემლობა ვართ, ესეთი ნიშური გამომცემლობა ვართ და ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კითხველთან უშუალო ურთიერთობა. მარტში გამოვეცით წიგნი, რომელიც ვერ მოვახერხეთ, რომ აი ესე ფიზიკურად გვეჩვენებინა ჩვენი მკითხველისთვის. ძალიან გვიხარია, რომ ახლა ამას შევძლებთ. უცხოურ თარგმანებთან ერთად ფესტივალზე ქართველი ავტორების ახალი გამოცემების პრეზენტაციაც შედგება. ასეთია პალიტრაელის მიერ გამოცემული შოთა იათაშვილის დამწყები, მაქსიმალისტური რომანი, რომელიც ავტორმა პანდემიის დროს დაასრულა. ეს არის რომანი ადამიანზე, რომელიც სადღაც 50 წლის ასაკში აღმოაჩენს, რომ ძალიან ვიწრო იყო მისი ინტერესები და ფაქტიურად არ დაკვირვებია, როგორი იყო, როგორი არის სამყარო და იწყებს რაღაცნაირად აჩქარებული ტემპით შესწავლას, როგორ არის ეს სამყარო მოწყობილი. პირველი შეხვედრა ფაქტიურად იქნება, ნუ, ჩემს ზოგად მკითხველთან შეხვედრა, რომელსაც არ ექნება ეს რომანი წაკითხული. ფესტივალი საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით იმართება. ის 22 სექტემბერს გაიხსნება და 27 სექტემბრამდე გაგრძელდება.